მოგესალმებით მეგობრებო. დღეს მინდა ვისაუბრო ჩემს ერთ-ერთ მოდელზე და ჩემს TikTok გვერდზე. პირველ რიგში ვისაუბრებ იმაზე, ჩემს ლაივებზე. აუცილებლად გადმოდით ჩემს TikTok გვერდზე, ყოველ საღამოს მაქვს ლაივი და ვაჩვენებ ჩემს გაკეთებულ ნივთებს, ჩემს გაკეთებულ ჩანთებს. აუცილებლად ყველანი მინდა რომ შემოხვიდეთ, მჭირდება ადამიანები, მჭირდება გამომწერები, მჭირდება ფოლოვერები. ყველამ აუცილებლად გადმოდით ჩემს TikTok გვერდზე, დამაფოლოვეთ და მიყურეთ ყოველ ლაივში. და დღეს მინდა გაჩვენოთ კიდევ ერთი ნამუშევარი, რომელიც გაემგზავრება საბერძნეთში. ქალბატონ შორენასთან. დიდი მადლობა მას, რომ აირჩია ლიტა, აგვირჩია ჩვენ, მოგვენდო და დაგვამზადებინა გულის ფორმის ჩანთა და ტელეფონის ჩასადები. გულის ფორმის ჩანთას წინა ვიდეოში ნახავთ, ასქროლეთ და ნახავთ აუცილებლად. და ეხლა მინდა გაჩვენოთ ტელეფონის ჩასადები. ტელეფონის ჩასადებიც მოგვთხოვა წითელ ფერში. გავაკეთეთ, შევასრულეთ ყველაფერი და ზეგ გაემგზავრება უკვე საბერძნეთში. ძალიან მიხარია, რომ უკვე საზღვარგარეთიდან დაიწყო ჩემი შეკვეთების მიცემა და ძალიან ბედნიერი ვარ ამით. ეხლა გაჩვენებთ, თქვენ შეაფასეთ და კომენტარებში დაწერეთ 10-დან რამდენ ქულას დაუწერდით და მოგწონთ თუ არა. ესე იგი, თუ ეს მოდელი მოგეწონებათ, აუცილებლად პირადში უნდა მომწეროთ და დაწეროთ კომენტარებში პლიუსები. ეხლა გაჩვენებთ. არის ჯაჭვით გაკეთებული, ანუ ჯაჭვის ხელის მოსაკიდი აქვს და არის წითელ ფერში. შეხედეთ უბრალოდ როგორი მყარია. გააკვირდით? ძალიან მყარია, კუთხეები სწორად აქვს გაკეთებული, გვერდები მშვენიერესად აქვს ამოკერილი. შეხედეთ? ტელეფონი ჩვეულებრივად ჩადის ამ სიგრძეში, ჩავა ტელეფონი. შეხედეთ რამხელა და ძალიან მყარია. შეხედეთ, გვერდები აქვს ორ ფენაზე ამოკერილი. აქვს ჯაჭვი და ტანზე სულ სხვა ფორმას და სულ სხვა ვიდს აძლევს. ამიტომ ასე შეიძლება არ მოგეწონოთ. ეხლა ვინც ვერ ხედავს და კარგად ვერ აღიქვამს. ასე შეიძლება არ მოგეწონოთ, მაგრამ ტანზე სულ სხვა და ამის ვიდეოები და ამის რეკლამები, ჩემი ჩანთის რეკლამები იქნება აუცილებლად TikTok-ზე. TikTok-ზე გადმოდით, რომ უფრო დაწვრილებით და უფრო კარგად ნახოთ ჩემი ნივთები, რადგან აქ კარგად ვერ გამოჩნდება იქ ვაკეთებ რეკლამებს და ვაკეთებ ვიდეოებს, ედიტებს და იქ უფრო კარგად მაქვს გადაღებული. აუცილებლად გადმოდით ჩემს TikTok გვერდზე, რასაც მომნიშნავ ეხლა აქ, ლინკს დავდებ და დააჭირეთ და აუცილებლად გადმოდით ჩემს გვერდზე. აუცილებლად იქაც დამაფოლოვეთ, აქაც გამომიწერეთ და ყოველ ლაივში მელოდეთ. ყოველ საღამოს ან გადამით არ მექნება, მაგრამ დღე გამოტოვებით მაქვს ხოლმე ლაივი. 8 საათზე, საღამოს 8 საათზე შეგიძლიათ შემოხვიდეთ ლაივში, ალაიქოთ, აუცილებლად გადააზიაროთ თქვენს მეგობრებთან და დამაფოლოვოთ TikTok-ზეც. ეს იყო ჩვენი ერთი ნამუშევარი, რომელიც გაემგზავრება საბერძნეთში ზეგ და თან საჩუქარსას მივაყოლებთ. დიდი მადლობა ყველას რომ გვიყურეთ, აუცილებლად გამომიწერეთ და დამაფოლოვეთ TikTok-ზე.